რელიგია და მით უმეტეს სააღდგომო თემა მსოფლიო მხატვრობასა და ფერწერაში უდიდეს ადგილს იკავებდა და იკავებს. აღდგომა ჩვენთვის განსაკუთრებული სიხარულით, წესჩვეულებებით, გასტრონომიით და საგალობლებით აღინიშნებოდა. განსაკუთრებით აღდგომის თემა ქართულ მხატვრები გვერდს არასოდეს უვლიდნენ და ძირითადი ერთ-ერთი თემატიკა რა თქმა უნდა იყო, როცა ამ საკითხზე ვიწყებთ საუბარს, აი ხა კადრებში გამოჩნდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქართული მხატვრული ეპოქის ფუძემდებელი ნიკო ფიროსმანი გვახსენდება. მხატვარი არაჩვეულებრივად გადმოსცემს სააღდგომო სუფრის წესებს და ტრადიციებს, გასტრონომიას, რა თქმა უნდა, საკმაოდ მარტივი და რეალისტურია ნამუშევრების სათაურები, აი მაგალითად, სააღდგომო ბატკანი, ქალის სააღდგომო კვერცხი, სააღდგომო სუფრა, სააღდგომო მოტივი, სააღდგომო ნადიმი, ბატკანი და სააღდგომო სუფრა. ამაღლება და მრავალი სხვა, როგორი მარტივი და დასამახსოვრებელია უცებ. სხვათა შორის, თუ კარგად დავაკვირდებით, აი პასკას თუ დააკვირდებით, აი ამ კადრში თუნდაც ფიროსმანი ხატავს, რასაც ხატავს, შესამჩნევად მაღალია. ხო. ახლა ასეთი პასკები ჩვენთან აღარ ცხება, ან იშვიათად არ ვიცი თუ სადმე ცხება. პასკას ქრისტიანები სააღდგომოთაც ცხობენ და მიირთმევენ იესო ქრისტეს აღდგომის წმენის, რა თქმა უნდა, ნიშნად, ასევე ფიქრობენ, რომ სიმბოლურად პასკა გოლგოთის მთას აღნიშნავს, სადაც იესო ქრისტე ჯვარს აცვეს და შესაბამისად, როგორც ჩანს, მხატვარი ცდილობდა ის ისეთი სიმაღლით დაეხატა, ან სულაც ისეთი ფორმით ცხებოდა, როგორიც ეს ფიროსმანს აღდგომის დროს და მის გარეშეც და ასე ვთქვათ, ხატავდა აღდგომის სუფრას.